მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა რომ ვილაპარაკო ჩემს ერთ-ერთ ფავორიტ სერიალზე. ეს არის მოსმენა და მინდა რომ განვიხილო ეს სერიალი თუ რა დონეზე შეუძლია სერიალს თუ კინოს ადამიანების ცნობიერება აამახლოს, ადამიანის ცნობიერებაში შეიტანოს გარდატეხა, გახდეს ასე ვთქვათ სოციალური მოვლენა. მოსმენა, ვისაც არ აქვს ნანახი, ვიტყვი რომ ეს არის სერიალი, სადაც სიუჟეტში ვხედავთ ბრძოლას ნარკომაფიის და ნარკოდანაშაულის წინააღმდეგ. და ეს არის სერიალი, რომელიც ითვლება ამერიკული სერიალების ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვან სერიალად, რომელმაც შეიტანა ყველაზე დიდი გარდატეხა ადამიანების ცნობიერებაში. პირადად ჩემთვის რატომ გახდა ეს სერიალი თავიდანვე ფავორიტი, ამასაც ვიტყვი, განათლებით მე ვარ ფსიქოლოგი და მაგისტრატურაში რამდენიმე 3 სემესტრი მე მგონი ვსწავლობდი კრიმინალის ფსიქოლოგიას. და რასაც ვსწავლობდი, მოსმენას რო ვუყურე, მართლა ვერ ვმალავდი აღფრთოვანებას, რომ მე ვნახე სერიალი და ერთადერთი სერიალია, რაც კი ცხოვრებაში მინახავს, რომელიც მთლიანად კომპლექსურად აანალიზებს დანაშაულის მექანიზმს და ასევე რომელიც გვთავაზობს გამოსავლის გზებს და რომელიც ემთხვევა იმ დანაშაულის ქმედითობის მექანიზმს და იმ გამოსავალს, რომელიც არის მაგალითად მოცემული კრიმინალის ფსიქოლოგიაში. რატომ დაემთხვა ახლა ესეც რო ვთქვათ? იმიტომ რომ სერიალის შემქმნელმა დევიდ საიმონმა შექმნა სერიალი რეალობაზე დაყრდნობით. ეს კაცი 80-იან წლებში მუშაობდა ბალტიმორში და აშუქებდა ადგილობრივი ნარკორეალიზატორის მოსმენის და გამოძიების საკითხებს. და ეს ყველაფერი, რაზეც რეალობაში მუშაობდა, შემდეგ ამაზე დაყრდნობით გაუჩნდა სურვილი, რომ გაეკეთებინა სერიალი, მაგრამ იყო ესეთი პრობლემა, შინაგანად ჰქონდა ის, რომ HBO-ში თუ მიიტანდა ამას და იტყოდა და სინამდვილეში რასაც აპირებდა, უარს ეწყვეტენ. ამიტომ მოიტყვა და სერიალი დაფიჩა როგორც ჩვეულებრივი დეტექტიური სერიალი, მართლა ჩვეულებრივი, რასაც უყურებთ ხოლმე, რომ იქ რაღაცა ისეთი გამოძიება დაიჭირეს დამნაშავე და всё. და დაუფინანსეს სერიალი, გამოვიდა პირველი სეზონი, თუმცა არ ყავდა მაყურებელი, ძალიან დაბალ რეიტინგული იყო და მეც გაგრძელდა, ჯამში 4 სეზონია გადაღებული, გაგრძელდა, მაგრამ ამ კაცს შემქმნელს უხდებოდა ბრძოლა სეზონიდან სეზონამდე, რომ გადასაღებად მიეღო ფული. თავიდან იყო ის სიტუაცია, რომ საერთოდ 4 სეზონი ისე მიდიოდა, რომ არ ყავდა მაყურებელი, არ ქონდა რეიტინგი, კრიტიკა ამ სერიალის შესახებ უბრალოდ დუმდა, არ იწერებოდა საერთოდ სტატიები და მერე მოხდა ასეთი იღბლიანი შემთხვევა, რომელმაც ამ სერიალის ბედი შეცვალა. ობამას კითხეს ინტერვიუს დროს, რომელია თქვენი საყვარელი სერიალი. და ობამამ თქვა მოსმენა. მაგ ამბის მერე ძალიან ბევრმა ადამიანმა დაიწყო ამ სერიალის ყურება და თანდათან მოხდა ის, რომ ადამიანებმა სრულიად სხვანაირად შეხედეს იმ მოვლენას, ნარკოდანაშაულის თემას, რაც ხდებოდა კონკრეტულად ქალაქ ბალტიმორში. და ერთი სტატია, თუ არ ვცდები, Guardian-ში იყო წაკითხული, მაქვს, რომელსაც პირდაპირ ასე ერქვა სათაური, მოსმენა არის სერიალი, რომელმაც ამერიკული ოცნება მოკლა. და რატომ ხომ ეს სერიალი, ამ სერიალმა აჩვენა მთელი ის სისტემის პობა, კორუფცია, მთელი ის ჭაობი, რაშიც იყო ეს ქალაქი ჩაძირული. გვაჩვენა მთელი დანაშაულის ჯაჭვი, რაც მოქმედებს, რაც არის ეს დანაშაული და არა კონკრეტულად, მაგალითად რეალიზატორები არის ჯაჭვის მხოლოდ ერთი რგოლი.
და ამავდროულად როგორც უკვე თქვი თუ არა ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ მოკლედ გვაჩვენა გამოსავალი. და ეხლა გადავიდეთ და ცოტა უფრო სიღრმისეულად ჩავშალოთ ეს ყველაფერი. ზოგადად, რა გვაჩვენა აი ამ სერიალმა ორი მნიშვნელოვანი მომენტი, რომ დანაშაულის ამხსნელი თეორიებიდან, აი მაგალითად დაძაბულობის თეორიები ამბობენ რას, ესე მარტივად რო გადმოვცეთ, ხო? ადამიანს, ანუ რა ქმნის დანაშაულს. ადამიანს აღეძვრის მოთხოვნილება, როცა მოთხოვნილება აღეძვრის, სისტემა, ანუ ადამიანი როგორც სისტემა, გადადის დაძაბულობის მდგომარეობაში. იმისთვის, რომ დაძაბულობა გადავიდეს წონასწორობის, ანუ დაუბრუნდეს ისევ წონასწორობის მდგომარეობას, საჭიროა მოთხოვნილების დაკმაყოფილება. მაგრამ როდესაც საზოგადოებაში არსებული ლეგიტიმური გზები არაეფექტურია მოთხოვნილების დასაკმაყოფილებლად, ამ შემთხვევაში დიდია საფრთხე, რომ ადამიანმა ჩაიდინოს დანაშაული, იმიტომ რომ მიზანი არის წონასწორობის აღდგენა. ამ შემთხვევაში რა თამაშობს როლს ადამიანი ჩაიდენს თუ არა დანაშაულს? ერთი, რომ თუ ნორმა ინტერნალიზებული, ანუ თუ ის ღირებულება, რაც არსებობს საზოგადოებაში, ადამიანს აქვს გაშინაგნებული, თავს შეიკავებს დანაშაულის ჩადენისგან და მეორე, თუ ადამიანმა იცის, რომ მისი მოთხოვნილება ახლო მომავალში იქნება დაკმაყოფილებული, ეს განაპირობებს, რომ ამჟამად სისტემა მოვიდეს წონასწორობის მდგომარეობაში, შეამციროს დაძაბულობა და ადამიანმა არ ჩაიდინოს დანაშაული. რისთვის ყვები ახლა ამას, ხო? ჩვენ მოსმენაში ვუყურებთ რას? აი ეს ჩანს. ჩვენ ვხედავთ ღარიბ ფენას, რომელიც არის ჩართული ამ დანაშაულში. ძალიან დეტალურად არის იქ ყველაფერი ნაჩვენები, მაგრამ ჩანს ის, რომ ძალიან დიდ როლს სიტყვაზე დანაშაულის არსებობაში, გარდა მაგალითად პიროვნული მიდრეკილებებისა, რომელიც უკვე დამტკიცდა ფსიქოლოგიაში, მეცნიერულად კვლევების საფუძველზე დამტკიცდა, რომ არსებობს გარკვეული მიდრეკილებები ადამიანში, რაც ბიოლოგიური, გენეტიკური ფაქტორებით არის განპირობებული. ამას გარდა ლომის წილი აქვს სოციალურ გარემოს, რომელშიც იზრდება ადამიანი და ნახეთ, აი ამ ღარიბ ფენაში, რომელიც არსებულ სოციალურ გარემოში და არსებული ნორმების საფუძველზე ლეგიტიმურად ვერ აღწევს ელემენტარული მოთხოვნილებების დაკმაყოფილებას და არც მომავალი პირდება იმას, რომ ეს მოთხოვნილებები დაკმაყოფილებული იქნება, მათთვის მოთხოვნილების დაკმაყოფილების გზა არის დანაშაული. ასევე ერთ-ერთი თეორია მინდა კიდე რომ განვარტო სუბკულტურების თეორია, რომელიც ამბობს, რომ სუბკულტურები ეს არის დაძაბულობის რეალიზების სივრცე. ანუ როცა აქაც ისევ მივდივართ, იმიტომ ჩავშალე ასე დეტალურად სიტყვაზე მოთხოვნილების აღძვრა და მისი დაკმაყოფილება, რაც ქმნის დაძაბულობას, რომ ნახეთ, როდის იქმნება სუბკულტურები. როცა შენი მოთხოვნილება ვერ კმაყოფილდება და შენ ერთიანდები იმ ადამიანებთან ერთად, რომლებსაც აქვთ განსხვავებული ღირებულება. ნახეთ, აი ამ სუბკულტურების შექმნით, აი ამ თავიანთი ნორმებით, რომლებიც იქმნება კონკრეტულ სუბკულტურებში, ხო? და ამ ნორმების დაცვით, ამ ღირებულებების დაცვით, ისინი აღწევენ, რომ დაძაბულობა იქნეს რეალიზებული და იყვნენ წონასწორულ მდგომარეობაში. და აი რა იგულისხმება, მაგალითად კონკრეტულად მოსმენის შემთხვევაში ჩვენ ვუყურებთ კრიმინალურ ჯგუფს, აი ავიღოთ აი ეს სუბკულტურა, კრიმინალური ჯგუფები, რომლებსაც აქვთ თავიანთი ნორმები და რომლებიც, რა თქმა უნდა, არ იცავენ ქვეყანაში არსებულ ფორმალურ თუ არაფორმალურ ნორმებს, მაგრამ იცავენ თავისას. ჩვენ ვუყურებთ, რომ მოზარდები
ბავშვები არიან ნარკორეალიზატორები და ოღონდ ნახეთ მთელი გარემო, მთელი ეს უბანი და უბნები, რომლებსაც ვხედავთ, არის ისეთი სოციალური გარემო, სადაც დანაშაულის ჩადენა არის ჩვეულებრივი ნორმა. ეს არის დაშვებული. და წარმოიდგინეთ, ბავშვი, რომელიც იზრდება გარემოში, სადაც მიღებული არის დანაშაული, ანტისოციალური ქცევა, სადაც პირდაპირ გაქვს, ასე ვთქვათ, ნორმა დაწესებული, მაგალითად ნარკოტიკის გაყიდვა ან მოხმარება, ხო? ამ ადამიანის ცნობიერება, რა თქმა უნდა, ყალიბდება განსხვავებულად და ეს ყველაფერი მოსმენაში არის ძალიან კარგად ნაჩვენები. ნაჩვენებია სოციალური გარემოს როლი იმაში, თუ რატომ ყალიბდება ადამიანი დამნაშავედ. ასევე ჩვენ მოსმენაში ვხედავთ, რა როლი აქვს პოლიტიკურ სისტემას იმ დანაშაულის არსებობაში. აი ვხედავთ რას, იცით, ზიმბარდოს რო აქვს, რომ დამპალი ვაშლი რო კარგ ვაშლებსაც აფუჭებს. ანუ როგორ აფუჭებს ერთი, ასე ვთქვათ, მახინჯი რგოლი იმ სისტემაში დანარჩენ კარგ რგოლებს და რა გავლენას ახდენს. არის ნაჩვენები კორუფცია. არის ნაჩვენები, რომ აი განსაკუთრებით შემზარავი რაც იყო ჩემთვის მეოთხე სეზონი არის, სადაც ვხედავთ, რომ პატარა ბავშვები, აი ბავშვებზეა ეს სეზონი, ძალიან დიდ სისასტიკეებს ჩადიან, მაგრამ ყველაზე მეტად რა არის კარგი მოსმენაში, რომ აი კეთილი ბოროტის და კარგი ცუდის დაყოფის მიღმა გვაჩვენებს რეალობას, გვაჩვენებს სინამდვილეს და გვიხსნის რა რატომ ხდება. და არა ის, რომ ეს კარგია, ანუ ეს ცუდია, ის გვაჩვენებს მიზეზებს, გვაჩვენებს შედეგებს და გვაჩვენებს გამოსავალს. და რაც შეეხება აი გამოსავალს, რო ვთქვი, ხო, როგორ გვაჩვენებს გამოსავალს? აი ეს ორივე გზა აჩვენა. ზოგადად დანაშაულთან ბრძოლის ორი გზა არსებობს. ერთი რევოლუციური და ერთი ევოლუციური. რას ნიშნავს რევოლუციური გზა? ეს არის, როცა დასჯის გზით ებრძვი დანაშაულს, ანუ ჩაიდინა დანაშაული, დაიჭირე დასაჯე. და ნუ სიტყვაზე სასჯელი მკაცრდება, ხო? და რევოლუციური გზა არის უფრო იაფი და სწრაფი. ევოლუციური გზა გადის განათლების სისტემაზე და სოციალური ფონის გაუმჯობესებაზე. და ანუ ნიშნავს იმას, რომ ჩაატარო გარკვეული სამუშაოები იმისთვის, რომ ანუ განათლების სისტემაში შეიტანო ცვლილება, ჩაატარო ღონისძიებები და გარკვეული სამუშაოები იმისთვის, რომ საზოგადოების ცნობიერება ამახდეს. ნახეთ, ოღონდ ეს გზა, ევოლუციური გზა არის ბევრად ძვირი და დროში გაწელილი. ამიტომ არის, რომ რეალურ ცხოვრებაშიც დანაშაულთან ბრძოლის რევოლუციური გზა არის ქვეყნების უმეტესობაში მიღებული, ხო? მაგრამ ნახეთ რას იძლევა, აი რას ამბობს დანაშაულის თეორიები, რომ რევოლუციური გზა გაძლევს იმას, რომ დამნაშავეებს სიტყვაზე სპობ, მაგრამ ანუ არიდებს სიტყვაზე საზოგადოებას, მაგრამ მათ ანაცურებენ ახალი დამნაშავეები. ანუ დანაშაული რჩება უცვლელი. მაგრამ ევოლუციური გზა რეალურად გადის იმაზე, რომ დანაშაულის დონე შემცირდეს. ანუ იქ დამნაშავეების კი არ ანაცვლებენ დამნაშავეები, არამედ ვითარდება საზოგადოება, ცნობიერება იზრდება, ინფორმაციის მიწოდება ხდება მასობრივად, ტარდება გარკვეული ფსიქოლოგიური, ასე ვთქვათ, სამუშაოები და ამას ვახსენებ კიდევ მოსმენასთან დაკავშირებით და ამ გზით რეალურად ხდება დანაშაულის შემცირება. და ამას ჩვენ ძალიან კარგად ვხედავთ მოსმენაში. ვხედავთ იმას თავიდან, რაც იწყება, რომ ებრძვიან, ანუ უსმენენ და ებრძვიან ამ რეალიზატორებს და რეალურ შედეგს ვერ იღებენ. და შემდეგ ხდება ესეთი ახალი გამომძიებელი, მოდის, არ მახსოვს ახლა, ნამდვილად არ მახსოვს პერსონაჟის სახელები, ორი სახელი მახსოვს მარტო, ბაბლზი და ომარი ჩემი საყვარელი პერსონაჟები არიან ეგენი. მოკლედ, მოდის ახალი გამომძიებელი, რომელიც გააკეთებს რას?
ადამიანებს აი გამოუყოფს ცალკე ადგილს, მიაღწევს კანონით მაგას, რომ ადამიანებს გამოუყონ, ვინც ჩართულები არიან ამ ნარკოდანაშაულში, ცალკე ტერიტორია, სადაც მათ ეძლევათ უფლება, რომ გაყიდონ ნარკოტიკი და კონტროლდება და ამის პარალელურად ეს კაცი იწყებს ესეთი ღონისძიების გატარებას. სკოლებში, იმ სკოლებში, სადაც დადიან ეს ბავშვები, იქმნება სპეციალური ჯგუფები, რთული ქცევის ბავშვებისთვის, ანტისოციალური ქცევის ბავშვებისთვის, სადაც იწყება დიდი, ასე ვთქვათ, სამუშაოები ტარდება, სპეციალური ტრენერები, ასე ვთქვათ, ამ ბავშვებს, ამ მოზარდებთან მუშაობენ იმაზე, რომ აუმაღლოთ ცნობიერება და დაანახონ, რომ მათ ცხოვრებაში ამ კრიმინალური ქცევის მიღმა და იმის მიღმა, რაც მიაწოდა მათ დაბადებიდან სოციალურმა გარემომ, რომ შენ უნდა იყო დამნაშავე იმისთვის, რომ გადარჩე, ამის მიღმაც არსებობს გარკვეული გზები, რაშიც მათ შეუძლიათ, რითაც შეუძლიათ ცხოვრებაში რეალიზება. და ყველაზე კარგი ის არის, რომ სერიალი გვიჩვენებს, რომ ამას შედეგი აქვს. ანუ იმ მოზარდების შემთხვევაში, რომლებიც დადიან ამ ჯგუფებში, ისინი აირჩევენ სხვა გზას. ერთი გმირი არის განსაკუთრებული, რომელსაც ოჯახი უწევს წინააღმდეგობას, იმიტომ რომ ის ოჯახიც მსგავსი ღირებულებებით არის გაზრდილი, ხო? და უწევს წინააღმდეგობას და ცდილობს, რომ ისევ ამ ჭაობში ჩაითრიოს, მაგრამ ეს მოზარდი მაინც იმხელა გავლენას მოახდენს, მოკლედ ეს ჯგუფი, რომ მაინც საბოლოოდ იღებს გადაწყვეტილებას, რომ დანაშაულის ნაცვლად ისე თან ძალიან ნიჭიერი არის და მოკლედ კარგად მიხედოს თავის ცხოვრებას. კიდევ ერთი რამ, რასაც აჩვენებს ეს სერიალი და რაც ძალიან მნიშვნელოვანი მგონია, ეს არის, რომ ძალიან კარგად გვიჩვენებს რეალურად რა მდგომარეობაშია ნარკოდამოკიდებული ადამიანი. ბაბლსის მაგალითზე ჩვენ ვუყურებთ ადამიანს, რომელიც თავგანწირვით ცდილობს, რომ ნარკოტიკს დააღწიოს თავი, მაგრამ ვერ ახერხებს, იმიტომ რომ ავად არის და მთელი უკაცრავად 4 სეზონის განმავლობაში ყველაზე დიდი გულშემატკივრობა მქონდა ამ პერსონაჟისადმი, რომ დაეძლია თავისი დაავადება და ამისი გამოსავალიც, რაც არსებობს რეალურ ცხოვრებაში სიტყვაზე ამ დაავადებისგან თავის დაღწევის, ხო, ეს არის ჯგუფები, სპეციალური ჯგუფები, რომლებიც მუშაობენ მაგალითად 12 ნაბიჯის პროგრამით, ხო? და მე-4 სეზონში ზუსტად რომ ბაბლსი მიდის მაგ გადაწყვეტილებამდე, რომ ითხოვოს დახმარება, დადის ამ ჯგუფებში და ეხლა სპოილერი უნდა ვთქვა, თუ არ გაქვთ ნანახი და ბოლოს მთავრდება, ანუ კონკრეტულად ამ პერსონაჟის ხაზი, რომ შეძლებს, რომ თავი დააღწიოს ამ დაავადებას. ბაბლსის შემთხვევაში მახსოვს დღემდე, რომ იმდენად ბედნიერი ვიყავი ბაბლსის იმ სცენით, როცა გამოდის ამ ანონიმური ჯგუფის შეკრებაზე და ამბობს სიტყვას, რომ მოკლედ ცრემლებად ვიღურებოდი და რას ვხედავთ, იცით, რატომ იყო ამ პერსონაჟის ესე ჩვენება მნიშვნელოვანი, რომ წეღარაც ვახსენე, რომ მოსმენაში არ არიან კარგი და ცუდი პერსონაჟები. იქ ჩვენ ვხედავთ ადამიანებს მთელი თავისი ტრაგედიებით, უბედურებით, სიღრმით და ყველაფრით რა. და ვხედავთ, რომ ბაბლსი არის დაავადებული ადამიანი, რომელიც ამ დაავადების მიღმა და ამ დაავადების გარდა არის ძალიან კარგი ადამიანი, რომელსაც აქვს ადამიანური ძალიან მნიშვნელოვანი ღირებულებები. და ზუსტად ჩვენ ვხედავთ ბაბლსის პერსონაჟის მაგალითზე, თუნდაც რომ არ შეიძლება ნარკოდამოკიდებულ ადამიანს რაღაცა თქვა, რომ ეს გადაუსვა ხაზი, როგორც ადამიანს ხვდებით და ესეც არის ძალიან კარგად ნაჩვენები ამ პერსონაჟის მაგალითზე. კიდევ რისი თქმა მინდოდა ამ სერიალთან დაკავშირებით, ხო, მოკლედ შემაჯამებლად რო ვთქვა,
ამ სერიალმა აჩვენა დანაშაული საერთოდ აი ეს ნარკო დანაშაული რას მოიცავს და რომ ეს არ არის რაღაც კონკრეტული ლოკალური რაღაც ჯაჭვის ერთი რგოლი, არამედ ეს დანაშაული არის მთლიანი ჯაჭვი. გვაჩვენა აი ამ ნარკო მომხმარებლების, ნარკო დამოკიდებულების რეალური მდგომარეობა. გვაჩვენა პოლიტიკური სისტემის როლი, გვაჩვენა დანაშაულის ბიოლოგიური და გენეტიკური ფაქტორები, გვაჩვენა სოციალური გარემოს როლი, გვაჩვენა სიღარიბეს და ფინანსებს რამხელა მნიშვნელობა აქვს და თავიდან ბოლომდე ახსნა, რატომ ხდება დანაშაული და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, გვაჩვენა რა არის გამოსავალი ამ დანაშაულიდან. რაც თქვი რევოლუციური და ევოლუციური გზები, ხო? და ზუსტად ამიტომ ეს იყო რაღაცნაირად აი ადამიანებისთვის, აი ადამიანს რო ეგრე მიახლია, ასე ვთქვათ, რეალობას, ეს იყო რეალობის მიხლა იმ ადამიანებისთვის, ვინც თავიდან ამერიკაში, ამერიკის მოსახლეობისთვის რეალობის რეალობად ჩვენება და გარკვეული რწმენა წარმოდგენების და სტერეოტიპების მიღმა იმ სინამდვილის დანახვა, რაც არსებობს. ამიტომ არის მოსმენა ამერიკის ისტორიაში მართლაც ყველაზე მნიშვნელოვანი სერიალი, რომელმაც ბევრი ადამიანის ცნობიერება ამ კუთხით შეცვალა. მადლობას გიხდით ჩანაწერის ყურებისთვის. თუ მოსმენა არ გინახავთ, გისჩევთ რომ ნახოთ და დაგემშვიდობებით.